Georgi Kartvelishvili parlamentis წინააღმდეგ. Საკონსტიტუციო სასამართლომ მჟავრდებული მოქალაქის არჩევის არსებით განხილვას იწყებს. Მოსარჩელე კონსტიტუციასთან შეუსაბამოდ მიიჩნევს სისხლის სამართლის კოდექსის 378 მუხლის იმ ნაწილს, რომელიც პატიმრის მიერ საჩელახსრულების დაწესებულების თანამშრომლისადმი მრავალჯერ დაუმორჩილებლობის შემთხვევაში 8-დან 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Მოსარჩელის აზრით სადავო ნორმა მკაფიო არ არის და იგი ინტერპრეტაციის საშუალებას იძლევა, რის გამოც შესაძლებელია მსუბუქი ხასიათის დაუმორჩილებლობის შემთხვევაშიც ბრალდებულს მაქსიმალური სასჯელი შეებარდოს. Ადვოკატის განცხადებით, გიორგი ქართველიშვილი 2012 წელს პატიმრობის ასრულებამდე ორი კვირით ადრე სწორედ ანალოგიური სასჯელის მსხვერპლი გახდა, რის გამოც საქმე სტრასბურგის სასამართლოში გაასაჩივრა. Ას გულისხმობს საერთოდ 378 მუხლი. პირველი ნაწილი გულისხმობს დაუმორჩილებლობას, რომელიც თავის ხასიათით ნაკლებად იმედ ანაშავრა და 0-დან 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Მეორე ნაწილი თავის სხვა დანაშაულს შეიცავს, ეს არის დაწესებულებაში მოთავსებული პატიმრის მიმართ ძალადობა, რომელიც 3-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთის ჩდება, ხოლო მესამე ნაწილი უკვე ძიმე კატეგორიის დანაშაულია, ეს არის დანაშაულების დაჯგუფების შექმნა, იქ თავდასხმა ადმინისტრაციაზე დანაშაულების დაჯგუფების აქტიური მონაწილეობა. Ხოლო მეოთხე ნაწილით ეს დანაშაულ ჯგუფში მონაწილეობას შექმნა და შემდეგ დაუმორჩილებლობა, რომელიც ნაკლებად ძიმა დანაშაულია, ერთნაირი სასჯელი ისჯება, რაც მიგვაჩნია, რომ არათანაზომიერია.